დღეს ჩვენ განვიხილავთ სეგმენტური აგებულების მქონე ცხოველებს. ეს გახლავთ ტიპი ანელი და რგოლოვანი ჭიები. მათი სხეული პატარა რგოლებისაგან, სეგმენტებისაგან შედგება და ამ ტიპს მიეკუთვნება თქვენთვის ყველასათვის კარგად ცნობილი ჭიაყელა და კიდევ სხვა მრავალი სახეობები. ტიპი ანელიდების ზომები მერყეობს. შეიძლება ეს იყოს რამოდენიმე მილიმეტრის ზომის ჭია, შესაძლებელია იგი აღწევდეს 3 მეტრამდე, როგორც არის აი ამ ფოტოზე მითითებული გიგანტური ავსტრალიური ჭიაყელა. ასევე დიდ ზომებს აღწევს ძალიან ლამაზი შეფერილობის მქონე გიგანტური ცისფერი ჭიაყელა და ბინადრობენ უმრავლესობა ანელიდებისა წყალში, თუმცა ჭიაყელები გვხვდებიან უმრავლესობა ჭიაყელებისა გვხვდებიან ნიადაგებში. ტიპი თვითონ ანელიდა იყოფა 3 ძირითად კლასად. ეს გახლავთ კლასი ოლიგოქეტა, კლასი პოლიქეტა და კლასი ჰირუდინეა. საერთოდ ქეტა ნიშნავს თმებს. ამ შემთხვევაში ჯაგრები იგულისხმება. კლასი ოლიგოქეტას, რომლის წარმომადგენელიც არის ჭიაყელა, აქვთ ძალიან მცირე რაოდენობის ასეთი ჯაგრები, თითქმის შეუმჩნეველია ეს ჯაგრები და ამიტომ მათი სახელწოდებაც შესაბამისია, მცირე ჯაგრიანი ჭიები. კლასი პოლიქეტა გახლავთ მრავალჯაგრიანი ჭიები, აი ამ ფოტოზე ჩანს კიდევაც რატომ მიიღო ამ ჭიებმა ეს სახელწოდება და კლასი ჰირუდინეა გახლავთ წურბელები. კლასი ოლიგოქეტას ზოგი წარმომადგენელი, როგორიც არის ტუბიფექსი, წყალში ბინადრობს, ის საყვარელი საკვებია ბევრი თევზისთვის, მაგრამ მოდით ჩვენ განვიხილოთ თქვენთვის კარგად ნაცნობი ჭიაყელა. ჭიაყელას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საერთოდ ეკოსისტემაში, რადგან ეს არის ფაქტიურად ნიადაგის წარმომქმნელი ცოცხალი ორგანიზმი. ჯერ კიდევ დარვინმა შეისწავლა, რომ თურმე ინგლისში 0.4 ჰექტარზე ბინადრობს დაახლოებით 50,000 ჭიაყელა და ისინი თურმე ქმნიან 18 ტონა ექსკრემენტს წელიწადში. ახლა რატომ არის მნიშვნელოვანი ეს ჭიაყელას ექსკრემენტები? ჭიაყელა იკვებება ნიადაგით. იკვებება ნიადაგში არსებული ორგანული ნივთიერებით. როდესაც ჭიაყელას საჭმლის მომნელებელ ტრაქტს გაივლის ნიადაგი, ანუსით გამოვა გარეთ, მასში დიდი რაოდენობითაა ლორწო, რომელიც გამოიყოფა ჭიაყელას ნაწლავებში და ასევე საინტერესოა ის, რომ ჭიაყელას საყლაპავთან, აი აქ ხედავთ საყლაპავთან და ჩიჩახვთან მოთავსებული არის კალციუმის ჯირკვლები. ითვლება, რომ ამ ჯირკვლების ფუნქცია არის ჭარბი კალციუმის გამოყოფა სხეულიდან. მაგრამ ეს კალციუმი ამდიდრებს იმ ნიადაგს, რომელიც გაივლის ჭიაყელას საჭმლის მომნელებელ არხში. და შესაბამისად ჭიაყელა ფაქტიურად აკეთებს ისეთ ექსკრემენტებს, რომლებიც მდიდარი არის კალციუმით და კიდევ სხვა ნივთიერებებით. აქედან გამომდინარე, ჭიაყელა ფერმერების ერთ-ერთი საყვარელი ცხოველია, იმიტომ რომ იქ სადაც არის ბევრი ჭიაყელა, ნიადაგი უფრო ნოყიერია. გარდა ამისა, ჭიაყელა აფხვიერებს ამ ნიადაგს, ფაქტიურად ბარავს ჭყალებში ნიადაგს და მცენარეები უფრო ადვილად იზრდებიან ჭიაყელას მიერ გაფხვიერებულ ნიადაგზე. ჭიაყელა იმისათვის, რომ იარსებოს ნიადაგში, თავისებური ადაპტაციები უნდა იქონიოს. რატომ? რომ პირველ რიგში მისი სხეული არ დაზიანდეს, ეს არის ძალიან ესეთი ნაზი ცხოველი, მისი სხეული არ დაზიანდეს ნიადაგის ნაწილაკების მიერ. მეორე, ჭიაყელა სუნთქავს მთელი კანით და ამიტომ მას ვერ ექნება ძალიან მყარი სხეულის გარსი. იმისათვის, რომ ჟანგბადმა შეაღწიოს ამ სხეულის გარში. აი როგორც ყვითავს ჭიაყელა ამ ამოცანებს. ჭიაყელა გამოყოფს დიდი რაოდენობით ლორწოს.
მის სხეულის გარსში, კანში განლაგებულია დიდი რაოდენობით ლორწოს გამომყოფი ჯირკვლები. გარდა ამისა, თითოეული სეგმენტის ვენტრალურ მხარეზე, ანუ მუცლის მხარეზე, არის პატარა ფორი, საიდანაც პერიოდულად გადმოიღვრება ცელომის სიღრუეში არსებული სითხე. ანუ ესეც პოხავს ჭიაყელას სხეულს. ლორწოთი სხეულის დაფარვა იცავს სხეულს გამოშრობისაგან, ამცირებს ხახუნის ძალას მოძრაობისას, იქ ბაქტერიოციდული ფუნქცია აქვს მას, ანუ იცავს სხვადასხვა ინფექციების შეჭრისაგან ჭიაყელას სხეულს და გარდა ამისა, მას შეუძლია ისუნთქოს ლორწოში გახსნილი ჟანგბადით და გადაიტანება ეს ჟანგბადი კანის ქვეშ არსებული სისხლძარღვებში. ჭიაყელას გარსი ამავდროულად საკმარისად მკვრივია. ეს გახლავთ კუტიკულა, რომელიც შედგება კოლაგენის ბოჭკოებისაგან. კოლაგენი ანიჭებს გარსს თან სიმკვრივეს და თან ელასტიურობას, რაც აუცილებელია ჭიაყელას მოძრაობისას. აქ თქვენ ხედავთ ჭიაყელას სხეულის კიდევ სხვა ორგანიზმის სხვა შემადგენელ სისტემებს. ეს გახლავთ საჭმლის მომნელებელი სისტემა, ნაწლავი. საერთოდ საჭმლის მომნელებელი სისტემა იწყება პირით, შემდეგ არის ხახა, საყლაპავი და საყლაპავის გაფართოებული ნაწილი ჩიჩაყვი. ნაწლავის ირგვლივ განლაგებული არის სპეციალური უჯრედები, რომელშიც გროვდება საკვები ნივთიერებები ნაწლავის მიერ ნიადაგის გადამუშავების დროს. ანუ ზედმეტი ნივთიერებების კარგვა თავიდან აცილებულია ამგვარად. როგორ მოძრაობს ჭიაყელა? თუ ჭიაყელა სადაც ბინადრობს, იქ ნიადაგი არის მყარი, ჭიაყელა ფაქტიურად ჭამს არხებს და ამ არხების საშუალებით მოძრაობს. ანუ ის ნელ-ნელა ითვისებს ნიადაგს, ამ შეჭმული ნიადაგების ადგილას რჩება პატარა არხები და ამ არხებში ის გადაადგილდება. თუ ნიადაგი გახლავთ ფაშარი, ჭიაყელა სხეული იკუმშება და ფართოვდება, აი თითოეულ სეგმენტში, თითოეულ ამ რგოლში განლაგებული განივი და სიგრძივი კუნთების განივი და სიგრძივი კუნთების მოქმედებით, ესე იგი თითოეულ სეგმენტს შეუძლია როგორც გაფართოება, ისე შევიწროვება და წარმოიქმნება პერისტალტიკური ტიპის მოძრაობები, ისეთივე როგორიც წარმოიქმნება თქვათ ადამიანის ნაწლავებში. აი ამ პერისტალტიკური მოძრაობების საშუალებით ჭიაყელა მოძრაობს ფაშარ ნიადაგში. აუცილებლად მას ჭირდება ტენი, მიუხედავად იმისა, რომ მისი მთელი სხეული დაფარულია მის მიერვე გამოყოფილი ლორწოთი, ამიტომ ის გვხვდება არა ნიადაგის ზედაპირზე, არამედ ნიადაგის ზედაპირიდან დაახლოებით 30 სანტიმეტრის სიღრმეში, ხოლო თუ მშრალი ძალიან დიდი არის სიმშრალე და დიდი ხანი არ ყოფილა ნალექები, მაშინ ის უფრო ღრმათაც ჩადის და შეიძლება შეგვხვდეს ნიადაგის ზედაპირიდან 2-3 მეტრის სიღრმეში. საინტერესოა, რომ ჭიაყელებს აქვთ ჟანგბადის გადამტანი ცილა ჰემოგლობინი. აი ეს ჟანგბადის გადამტანი ცილა ჰემოგლობინი დამახასიათებელი არის ძირითადად ხერხემლიანი ცხოველებისათვის და ისიც ყველასთვის არა. მაგალითად არის გამონაკლისი თევზები, რომელთაც არ აქვთ ეს ცილა. უხერხემლოებში საკმაოდ იშვიათია ეს მოვლენა და ამ შემთხვევაში ჭიაყელებს აქვთ წითელი სისხლი, ისევე როგორც ჩვენ, აი სწორედ ჟანგბადის გადამტანი ცილა ჰემოგლობინის დახმარებით. საინტერესოა ძალიან ჭიაყელების გამრავლება. ჭიაყელები საერთოდ ჰერმაფროდიტები არიან, მაგრამ ისევე როგორც სხვა ბევრ ცხოველში, მე სულ აღნიშნავ ხოლმე ამას, ხო? თვით განაყოფიერება აქაც თითქმის არასოდეს არ ხდება, თუ ირგვლივ რამოდენიმე ინდივიდი მაინც მოიძებნა.
ერთ ტენიან ნალექიან თბილ ღამეს ჭიანჯველები ჭიაყელები გამოდიან თავიანთ სოროებიდან, ეძებენ პარტნიორს და იწყება აი ესეთი ცეკვა მათ შორის. ისინი შემოეხვევიან ერთმანეთს და ჩვენ აი ამ ჭიაყელების სხეულზე შეგვიძლია დავინახოთ გამსხვილებები, გეგონება აი სარტყელია არტყამს ჭიაყელას თქო. საერთოდ, როდესაც ჭიაყელას აქვს ესეთი გამსხვილება სარტყელი, ეს იმის მანიშნებელია, რომ აი კარგად გამოჩნდა ახლა ეს სარტყელი, ანუ აი კიდევ სარტყელი, ანუ კლიტელუმი. როდესაც ჭიაყელას ასეთი კლიტელუმი აქვს, ეს უკვე იმის მანიშნებელია, რომ მან სქესობრივ სიმწიფეს მიაღწია. გადაჭდობილი ინდივიდები სპერმას უცვლიან ერთმანეთს. კლიტელუმი რა არის? კლიტელუმი გახლავთ ესეთი ჯირკვლოვანი წარმონაქმნი, რომელიც გამოყოფს ძალიან დიდი რაოდენობით ლორწოს. გარდა ლორწოსი, მას აქვს ესეთი მნიშვნელოვანი ფუნქცია. კლიტელუმი გამოყოფს ასევე ალბუმინებით მდიდარ სეკრეტს, რაც ქმნის კვერცხებისთვის საკვებ ნივთიერებას, გამოყოფს სპეციალურ ქიტინოვან ნივთიერებას, რომელიც გარს ერტყმის კვერცხებს, გარს ერტყმის თვითონ კლიტელუმს და კლიტელუმი არის ის წარმონაქმნი, რომლიდანაც ვითარდება ჭუპრი. ეგრეთ წოდებული ჭუპრი. აი ამ ჭუპრში მოთავსებული არის კვერცხები, საიდანაც შემდეგ ვითარდება ლარვული ჭიაყელა. ახლა შეხედეთ, აი კარგად ჩანს, თუ როგორ შეერწყა ეს ორი ცხოველი თავის პროტოსტომიუმით, ერთი ცხოველი შესულია მეორე ცხოველის კლიტელუმში და აი სწორედ აი ასეთი გადაჯაჭვის დროს ხდება სპერმატოზოიდების გაცვლა. ანუ არა კვერცხუჯრედების გაცვლა, არამედ სპერმატოზოიდების გაცვლა. ეს გახლავთ კოპულაცია, მაგრამ ეს არის იშვიათი გამონაკლისი, როდესაც კოპულაციისას არ ხდება განაყოფიერება, არამედ განაყოფიერება ხდება კოპულაციის შემდეგ დაახლოებით 3-4 საათის ან ზოგჯერ მეტი პერიოდის შემდეგ. ჭუპრიდან, რომელიც წარმოიქმნება კლიტელუმიდან, აი გამოდის კვერცხი, ესეთი ნახეთ თქვენ ლიმონის ფორმის კვერცხი, საიდანაც შემდეგ უკვე იჩეკება ესეთი ლარვული ჭიაყელა. ლარვული ჭიაყელისგან ვითარდება თანდათანობით ზრდასრული ფორმა. ახლა მოდით ვნახოთ, აი რა მოწყობილობები აქვს ასეთი ამ ჭიაყელას და საიდან ხდება, რა საჭიროა აი ასეთი გადაჯაჭვა და საიდან ხდება თესლმიმოცვლა. აი ჭიაყელას ვენტრალურ მხარეზე არის გამოდის რა ფორები. აი აქ პატარა შავი წერტილებს რასაც ხედავთ, ეს არის მცირე ჯაგრები, რომელიც ფაქტიურად შეუმჩნეველია მიკროსკოპულად და უბრალოდ ლუპითაც შესამჩნევია. ჯაგრებთან მოთავსებულია პატარა ფორები. ეს გახლავთ თესლმიმღების, ოღონდ ეს ყველგან კი არ არის ყოველ სეგმენტზე, არამედ აი იმ სეგმენტებზე, აი მე-11 სეგმენტებზე თქვათ, სადაც ეს გამოსახულია სქემაზე. თესლმიმღების ნასვრეტები. თესლმიმღებები რა არის? თესლმიმღებები არის ფაქტიურად რეზერვუარი, სადაც ხდება პარტნიორის სპერმა აი ამ გადაჭდობის, სხეულების გადაჭდობის შემდეგ. ესე იგი, სხეულები გადაეჭდო, პარტნიორებმა გამოყვეს სპერმა, აი თვითონ თითოეული ინდივიდის სპერმა გამოიყოფა სათესლედან, აი ხედავთ, აქ სხვადასხვა გზებია. თესლმიმღების ფორები ან ნასვრეტები სხვაგან არის განლაგებული, მამრობითი სასქესო ფორა
საიდანაც გამოიყოფა სპერმა, სხვაგან არის განლაგებული, რომ არ მოხდეს შერევა, ხო? აი, გადმოიღვარა სპერმა ერთი ინდივიდისა, გაიარა სათესლი არხი და ამ გადაჭდობის დროს მოხვდა პარტნიორის თესლ მიმღებებში, აი ამ ნასვრეტებიდან. ესე იგი, გაცვალეს სპერმა, ხო? აქ მოხდა, აქ გახლავთ პარტნიორის უკვე სპერმა და ამ მის ქვეშ მოთავსებულია მდედრობითი სასქესო ფორი, საიდანაც გამოდის კვერცხი. აქ კი გახლავთ ჯირკვლოვანი სარტყელი, რომელიც წარმოქმნის ჭუპრს. ეხლა რა ხდება? ჯირკვლოვანი სარტყელი იწყებს ძალიან დიდი რაოდენობით, ანუ კლიტელუმი, ხო? ძალიან დიდი რაოდენობით ლორწოს გამოყოფას, საკვები ნივთიერებების გამოყოფას და გადაინაცვლებს თავის ნაწილისაკენ, აი ესე გადადის. როცა ის მოძრაობს, აკრიფავს აი აქედან მდედრობითი სასქესო ფორიდან გამოყოფილ კვერცხუჯრედს, ანუ საკმარისია ეს მოხდეს აქ, რომ ასტიმულირებს საკვერცხეს და აქედან გამოიყოფა მდედრობითი კვერცხუჯრედი, შემდეგ გადაინაცვლებს, ხო, მოძრაობს თავისკენ, გაივლის რა თესლ მიმღებების ფორებს, გამოიყოფა უკვე პარტნიორისგან მიღებული სპერმატოზოიდები და განაყოფიერება ხდება კლიტელუმში ამ ყველაფრის და უკვე კვერცხის, განაყოფიერებული კვერცხის შემცველი კლიტელუმს გადაიძრობს თავიდან ჭიაყელა და წარმოიქმნება, როგორც წინა ვიდეოზე ვნახეთ, ესეთი ლიმონის ფორმის ჭუპრები, საიდანაც გამოდიან ლარვული ჭიები. აი, მოდით აი აქ კიდევ კარგად დავაკვირდეთ, აი აქ ჩვენ ხედავთ ორი ჭია, რომელიც ერთმანეთის გვერდზე თავსდება და ეს არ არის უბრალოდ მიდება ერთმანეთის სხეულების, თქვენ ნახეთ ვიდეოზე თუ როგორ ხდება გადაჭდობა და პროტოსტომიუმით შესვლა ინტეგუმენტში ფაქტობრივად ერთი მეორესი და ხედავთ აი როგორ ხდება განლაგება. აი ეს არის სათესლე, რომლის ქვემოთაც მოთავსებული არის საკვერცხე, სათესლის უკან არის თესლშემკრებები და ერთი ინდივიდის სათესლიდან სპერმატოზოიდები ხდება მეორეს, ისე განეწყობიან მეორეს თესლშემკრებში, მეორე ინდივიდის სათესლიდან პირველის თესლშემკრებში და ანაყოფიერებს კვერცხუჯრედს პარტნიორისგან მიღებული სპერმა და არა საკუთარი ორგანიზმიდან წარმოსული სპერმა. აი ესეთი საინტერესო გამრავლების მექანიზმი აქვთ ამ ინდივიდებს.